თქვენი ემოციებისთვის პირველ რიგში, რომ ესე გვიყვართ ლევლის მამული, რა ვიცი, ზოგადად ყველაფერს მადლობა რომ გამოგზავნით. მადლობა უღრმესი თქვენ. გაიზიარეთ ლევლის მამულის ისტორია. ძალიან დიდი მადლობა. აი ასეთი ლამაზი შეფერხი ნარჩენებისგან და მინდა რომ თქვენს მამულსაც აი ასეთი სკოლა დავითიანის მიერ შესრულებული ჩოხა გქონდეთ და იგივე მახსოვს მე პატარები რომ ვიყავით ჩვენ. რომელი კლასი? ეს არის ნუ მეშვიდე მერვე ყველა ჩართული და ეს პროექტში გავიმარჯვე და ყველას მოეწონა. გახსოვთ კრესტიკებს რო ვიკეთებდით ხოლმე ჯვრებს, რომ რამე არ დამავიწყდეს და ბავშვებმა მოიფიქრეს ასეთი შემახსენე ბრასლეტები და ასეთი სახალისო ჩვენსგან პატარა საჩუქარი და ჩვენი პატარების ხელით გაკეთებული ჩურჩხელა. შემოდგომის ზეიმი გვქონდა და ეს არის, აი შეხედეთ, პატარა ბავშვების გაკეთებული ჩურჩხელაა. ამოვლებული პირველი მეორე კლასელებისა. ცოტა ვიზუალურად შეიძლება არ იყოს ლამაზი, მაგრამ პაწაწუნახელების არის გაკეთებული, აი ძალიან დიდი გულით და სულით გვინდა რომ გადმოგცეთ ეს. და იმას ვიტოვებთ, რომ ძალიან ისეთი ღონისძიებებით ჩამოვიყვანთ ჩვენ სკოლას.